სპორტული ცხოვრების ფორმულა განისაზღვრებას სწრაფი ტექნოლოგიური განვითარებით. არ ჩამორჩე პროგრესს, შეიგზენი მაღალი ტექნოლოგიების სრულყოფილება. გაიგე ჰაიტექ სიახლეები ყოველდღე ფორტულა პლუსის ეთერში. ჰაიტექ სიახლეებს წარმოგიდგენთ IT აკადემია სტეპი, ჯანო ბაგრატიონის 6, IT სტეპ წერტილი G. განიცადე პროგრესი ტექნოლოგიურ ინოვაციებთან ერთად. მაშასა მეგობრებო, 14 საათი და 15 წუთი შესრულდა. საქართველოში კიდევ ერთხელ დღე მშვიდობისა მინდა გითხრათ ყველას, ვინც ახლა შემოგვერთს და უახლესი ჰიტების ტალღაზე და ჩვენთან ერთად გეკმაოთ მთელი დღის გატარებას. მე ტრადიციულად 14 საათსა და 15 წუთზე გიბრუნდებით ჰაიტექ სიახლეებით და მასთან ერთად, რა თქმა უნდა, მსოფლიო ტექნოლოგიურ სამყაროში განვითარებულ მოვლენებს გაგაცნობთ. ჰაიტექ სიახლეები. ამერიდან სოციალურ ქსელ Facebook-ის მომხმარებლებს აუდიო შეტყობინების განთავსების საშუალება მიეცემათ. როგორც გამოცემა Digital Trends წერს, ჩანაწერი ფერად ფონზე განთავსდება და ამას გარდა ნებისმიერ მსურველს აუდიო პოსტზე სურათებისა და სტიკერების დამატება შეიძლება. აღნიშნული ფუნქცია ინდოეთში 19 მაისიდან ამოქმედდა, ეტაპობრივად კი ის ყველგან გამოჩნდება. ჰაიტექ სიახლეები. ცნობილი ხდება, რომ კომპანიებმა Vivom და FIFA-მ ფეხბურთის მსოფლიო ჩემპიონატთან დაკავშირებით შეთანხმებას მიაღწიეს. საუბარია smartphone-ზე X21 World Cup Edition, ახალი გაჯეტი კი მხოლოდ ორ ფერში, ლურჯსა და წითელში გამოვა. გაჯეტის ქვედა მხარეზე ტურნირის ლოგო განთავსდება, მთლიანად კორპუსი კი მოდური მოხატულობით გაფორმდება. უცვლელი დარჩება smartphone-ის ტექნიკური მხარე, Vivo X21-ს 6.28 დიუმიანი ეკრანი ექნება და Qualcomm's Snapdragon 660-ის პროცესორზე იმუშავებს. წინა კამერა 12, ხოლო ძირითადი 12 და 5 მეგაფიქსელიანი იქნება. რაც შეეხება მსოფლიო ჩემპიონატი, 14 ივნისს დაიწყება და 15 ივლისამდე გასტანს. ჰაიტექ სიახლეები. IT აკადემია სტეპი გიწევთ ტრენინგზე, რომელიც იმ მოსწავლეებისთვის არის გათვლილი, რომელთაც ყურადღების კონცენტრირება უჭირთ. ცნობილია, რომ დაკვირვებულობა, მიზანსწრაფულობა და შეუპოვრობა სწავლის ეფექტურობის ერთ-ერთი პირველი ნიშანია. სწორედ ამიტომ ის გეპატიჟება ღია კარის დღეზე მშობლებსა და ბავშვებსა და გაგაცნოთ თავიანთი გეგმები სწავლების ფორმებსა და სპეციალიზირებულ ტრენინგებთან დაკავშირებით. ღია ლექცია კარგი მეხსიერება თქვენი წარმატება გაიმართება 27 მაისს 12 საათიდან 13 საათამდე. თბილისი ჯანო ბაგრატიონის 6 ნომერში შეგიძლიათ მიბრძანდეთ 7 სართულზე, მერვე აუდიტორიაში დასრება ისევ და ისევ თავისუფალია. IT აკადემიას სტეპი თქვენი წარმატების გარანტია. ასეთი იყო ჰაიტექ სიახლეები. მე კი სულ ცოტა ხანში დაგებრუნდებით პირდაპირ ეთერში ამჟამად. ჩვენს მუსიკალურ ეთერს Gracie და G-Eazy განაგრძობენ სიმღერით You Don't Own Me. ჰაიტექ სიახლეები ყოველდღე ფორტუნა პლუსის ეთერში. ჰაიტექ სიახლეებს წარმოგიდგენთ IT აკადემია სტეპი, ჯანო ბაგრატიონის 6, IT სტეპ წერტილი G. განიცადე პროგრესი ტექნოლოგიურ ინოვაციებთან ერთად.